Brüsselma 18 ივნის ევროპის განვითარების დღეებს უმასპინძლა. Პირველად ღონისძიების 14-წლიანი ისტორიის მანძილზე საქართველოდან ორი პროექტი იქნა წარდგენილი. ხულოს მუნიციპალიტეტის განვითარების გეგმა 2018-22 წლებში და მერები ეკონომიკური ზრდისთვის. Რა შეფასებები მიიღო ქართულმა პროექტებმა და საიდან უნდა დაიწყოს საქართველოში ინკლუზიური განვითარება? ეს არის დღეს ბიზნეს პარტნიორის მთავარი თემა. ჩემი თანაწამყვანი კომპანია გურიელის გენერალური დირექტორი მიხეილ ჭკუასელია. ჩვენს კითხვებს კი PMCG-ის ანალიტიკოსი ბატონი გიორგი ხიშტოვანი უპასუხებს. მოგესალმები და მადლობა ბიზნეს პარტნიორთან თანამშრომლობისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. დავიწყოთ საუბარი პირველ რიგში ვისაუბროთ ამ ორ პროექტზე, რომელიც წარდგენილი იყო ევროპის განვითარების დღეებზე. რა შეფასება დაიმსახურა ღონისძიებაზე ამ პროექტებთან და რას გულისხმობს კონკრეტულად? Первое лекше, спасибо კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. Ძალიან საამაყო იყო ჩვენთვის, რომ პირველად ორი პროექტი საქართველოდან წარდგამ ფორუმზე, სადაც წარმოდგენილი იყო ძალიან ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია, ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი მთელი სოფლიოს მასშტაბით და ჩვენ გქონდა პატივი ორი პროექტის წარდგენის საქართველოდან. Პირველი პროექტი ეხებოდა ორივე პროექტი უნდა ახსენოთ, რომ დაფინანსებული არის ევროკავშირის მხრიდან და ეხება ადგილობრივ განვითარებას. იდეაში ავსებს ეს ორი პროექტი ერთმანეთს. ხულოს მუნიციპალიტეტის პროექტის შემთხვევაში საუბარია იმაზე, რომ შეიქმნას ადგილობრივი განვითარების ჯგუფი, რომელიც შეიმუშავებს ადგილობრივი განვითარების სტრატეგიას და შემდეგ განახორციელებს ადგილობრივ დონეზე კომერციული და არაკომერციული პროექტების დაფინანსებას, რომელიც იქნება შესაბამისობაში ადგილობრივ განვითარების სტრატეგიასთან. აქ უმთავრესი კომპონენტი არის, რომ ამ ჯგუფში ძირითადი მონაწილეები არიან აქტიური ადგილობრივი მოქალაქეები, რომლებიც დაინტერესებული არიან მუნიციპალური განვითარებით და უნდა თავისი წვლილი შეიტანონ ამ პროცესში. შესაბამისად, ეს არის, ესე ვთქვათ, როგორც თქვენ, bottom up, ქვემოდან დაძრული ინიციატივა, რომელმაც ხელი უნდა შეუწყოს მუნიციპალურ განვითარებას. ხოლო მეორე პროექტი, რომელსაც ასევე ჩვენი კომპანია PMCG არის პარტნიორი კონსორციუმის, ამ შემთხვევაში საუბარი არის უკვე ადგილობრივი ხელისუფლების გაძლიერებაზე. ეს არის ინიციატივა, რომელმაც უნდა გაერთიანოს აღმოსავლეთ პარტნიორობის ათეულობით თუ არა ასეულობით ქალაქის და მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა და შეუწყოს ხელი ადგილობრივი ხელისუფლების გაძლიერებას, განსაკუთრებით ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობის მიზნით, ანუ ღონისძიებები, რომელმაც უნდა ხელი შეუწყოს, რომ ადგილზე ეკონომიკურ განვითარებას უკეთესი მიმართულება ჰქონდეს აღებული, ვიდრე არის ახლა. ძალიან საინტერესო კომბინაცია გამოვიდა. მე მქონდა საშუალება თქვენი დახმარებით ორივე პროექტს გავცნობოდი და პრაქტიკულად ეს გულისხმობს იმას, რომ აი ქვემოდან წამოსულ ინვესტიციას რას ახვედრებს მუნიციპალური ხელისუფლება იქ ადგილზე და როგორ ხდება მათ შორის პარტნიორობა და მათ შორის თანამშრომლობა. მე ვფიქრობ, რომ ეს შეიძლება გამოდგეს ძალიან კარგი მაგალითი და შესაძლოა ითქვას, ძალიან არ მიყვარს კატეგორიული მსჯელობა ამ საკითხზე, ნებისმიერ საკითხზე, მაგრამ არ მინდა თქვა სიტყვა სავალდებულო, თუმცა ძალიან კარგი იქნება, თუ თითოეულ მუნიციპალიტეტს, პირველ რიგში მუნიციპალიტეტს, ექნება მსგავსი განვითარების გეგმა. ეს მას საშუალებას აძლევს მრავალ მხრივ სისტემურ ჭრილში და სტრუქტურულ ჭრილში იმავდროულად დაინახოს რა სექტორული შესაძლებლობებია, სად არის გამოწვევები, რა პრობლემებია და რომელ პრობლემების გადაწყვეტაზე უნდა იმუშაოს. თან ეს უნდა განხორციელდეს ისე, რომ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობამ და მენეჯმენტმა დახვეწოს თვითონ მართვის პროცესი და უპასუხოს იმ გამოწვევებს, რომელიც შექმნილი არის განვითარების თვალსაზრისით. აი თქვენ აი ამ ხულოს პროექტთან დაკავშირებით ძალიან საინტერესოდ არის დაყოფილი ტურიზმის სოფლა, სხვა შორის ეს არის პირველი თავი, შემდეგ არის სოფლის მეურნეობა, ბუნებრივია, კომუნალური და სოციალური ინფრასტრუქტურა, კულტურა, ჯანდაცვა, განათლება, სპორტი, ახალგაზრდობა, არასასოფლო სამეურნეო საქმიანობა, გარემოს დაცვა და ბუნებრივი რესურსების მართვა. ანუ პრაქტიკულად ყველა სფეროს ჩვენ არ შევეხებით ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტის მართვის საკითხებს, ეხა ეს მოიცავს. იქნებ მივყვეთ ამას თანმიმდევრობით და განვა ზოგადად, ზოგადად, იმიტომ რომ ის პრობლემები, რომელიც არის ეხა იგივე ხულოს მუნიციპალიტეტის წინაშე, ანალოგიური პრობლემები იქნება პრაქტიკულად ყველა მუნიციპალიტეტის წინაშე. დავიწყოთ კომუნალური და სოციალური სფეროთი, მათ შორის განათლებით, სპორტით და ახალგაზრდობით, აი ეს რაც გვაქვს შემოთვლილი. ადგილობრივი გზების ძალიან მცირე მონაკვეთი არის ასფალტირებული.
არის ბუნებრივი აირი, სასმელი წყლის მომარაგების ცენტრალურ სისტემას დაერთება მომხმარებლების ძალიან დაბალი რაოდენობაა, მოძველებულია წყლის რეზერვუარები, საკანალიზაციო სისტემა მოძველებულია, მეტად შეზღუდულია წვდომა ინტერნეტზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ისტორიულ ძეგლებთან დამაკავშირებელი გზების რაოდენობა არის ძალიან შეზღუდული. სკოლა და ბაღები ტექნიკის უმნიშვნელო უზრუნველყოფით გამოიყოფა. ბიბლიოთეკები და მუზეუმები არ არიან ტექნიკურად კარგად აღჭურვილი. სოფლების კულტურის სახლების ნაკლებობა, სოფლებში ბიბლიოთეკების ნაკლებობა, დაბალი ინტერესი პროფესიული განათლების მიმართ. ეს არის ის გამოწვევები, რომელიც ინკლუზიური განვითარებისთვის არის უპირველესი. Და მე ამას არ დავარქმევდი, ჩვენ ხშირად ხმარობთ ხოლმე სოციალურ სფეროს. ეს არ არის სოციალური სფერო. თუ ჩვენ გვინდა ინკლუზიური განვითარება, მაშინ ეს არის ინვესტიცია სწორედ ინკლუზიურ განვითარებაში. გეთანხმებით. ერთი პატარა შესავალი და მერე დავუბრუნოთ. იდეაში ეს პროექტი ევროკავშირის ხორციელდება ამ ეტაპზე 12 მუნიციპალიტეტში, ხულოვარი ერთ-ერთი მუნიციპალიტეტი და ყველგან გვაქვს გავსი მიდგომა. ჩვენ ვართ ამ შემთხვევაში ხულოს მუნიციპალიტეტში, ჩვენი ორგანიზაცია კოლეგებთან ჩეხეთიდან, კარიტასი ჩეხეთის რესპუბლიკა არის ჩვენი პარტნიორი. იდეა მდგომარეობს აქტიური ადამიანების იდენტიფიცირება, ერთად სტრატეგიის შემუშავება, სტრატეგიიდან ის პასაჟები, რომელიც მოიყვანეთ ხმ ბატონო მიხეილ, სწორედ სტრატეგიაში იდენტიფიცირებული პრობლემებია, რომელიც მოახდინა მოსახლეობამ. ამ ჯგუფის წევრმა, ჯგუფში 100 მეტი ადამიანია. ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თვითონ აკეთებს. ეს არის ზუსტად ის პრობლემები, რომელიცაც ხედავს მოსახლეობა ადგილზე, ყოფით დონეზე, რაც ჭირდება მას იმისთვის, რომ დარჩეს რეგიონში, იმიტომ რომ ესეც ერთ-ერთი პრობლემური საკითხია, მიგრაცია სოფლიდან ქალაქში და მეორე რაც უმნიშვნელოვანესია, აი ეს პროექტი იძლევა შესაძლებლობას ასეთი კომერციული და არაკომერციული პროექტის დაფინანსების, სადაც ასევე ჯგუფი იღებს მონაწილეობას, ანუ არის საგრანტო კონკურსი და ადამიანები, რომლებიც დაინტერესებულიან რეგიონში მაგალითად კონკრეტული თქვენი დასახელებული პრობლემები გამოასწორონ, შესაძლებელია ქონდათ თვითონ რესურსებზე ამის გასაკეთებად და ამასაც ახორციელებს ეს ჯგუფი ამ პროცესს. რაც შეეხება პარტნიორობას ადგილობრივ ხელისუფლებასთან, აი ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი საკითხი, რომ ეს არ შემოიფარგოს პროექტის პერიოდით, არამედ მომავალში შესაძლებლობა ქონდეს ამ აქტიური მოქალაქეების ჯგუფს მიიღოს მცირე, მაგრამ დაფინანსება ადგილობრივი ბიუჯეტიდან, რომ მას ქონდეს რესურსი ადგილზე თვითონ მოსახლეობაში იდენტიფიცირებული პრობლემების გადაჭრას შეუწყოს ხელი საგრანტო პროცესში და ასევე კომერციულ განვითარებას შეუწყოს ხელი არა ცენტრალური დონეზე დაფინანსებით, არამედ ადგილზე ჯგუფის მიერ იდენტიფიცირებულ პრობლემებს. ძალიან საინტერესოა, ეს არის ის ტექნიკა, რომელიც ჩვენ საშუალებას გვაძლევს, რომ ეს პრობლემები მოხსნათ, რომელიც ამ შემთხვევაში ინფრასტრუქტურული, კომუნალური და სოციალური სფეროდან ავიღო. როგორც ვიცი, არის 1 მილიონი დოლარი გამოყოფილი გრანტის სახით, 1 მილიონი ევრო არის გამოყოფილი ამისათვის. იძლევა თუ არა ეს მექანიზმი იმის საშუალებას, რომ აი ეს ჩამოთვლილი პრობლემები, რომელიც აქ არის, მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან თანადაფინანსების შემთხვევაში, ასევე ალტერნატიული წყაროებიდან, იგივე კერძო სექტორის მონაწილეობის თვალსაზრისით, რომ მოხდეს აღნიშნული თანხის მულტიპლიკაცია და გაზრდა და არ იყოს ეს პროექტი მხოლოდ ასე ვთქვათ, აი ამ 1 მილიონ ევრო გრანზე ჩამოკიდებული და მოხდეს მულტიპლიკაცია ადგილობრივი რესურსების და მოზრდილი რესურსების. თეორიულად ეს შესაძლებელია, რადგანაც თითოეულ მონაწილეს ამ საერთაშორის ახლა არის იდეების კონკურსი გამოცხადებული და დღეს შესაძლებელია ხულოს მუნიციპალიტეტის შემცხოვრებ ადამიანს შეთავაზოს იდეა ჩვენ გუნდს და ეს ჯგუფი განიხილავს ამ იდეას და შეიძლება ეს პროცესი დამთავრდეს დაფინანსებით. რაც შეეხება თანამშრომლობის, ეს არის აუცილებელი კომპონენტი და მე ვიტყოდი ერთ-ერთი წუხილის საგანი ჩვენი არის ის, რომ სამწუხაროდ კოორდინაციის ხარისხი ამ ეტაპზე არ არის ძალიან მაღალი. ანუ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან სათანადო ჩართულობა და მზაობა არ არის ამ. სხვა რამეს გულისხმობ, თუ შეიძლება დავაზუსტებ, ჩართულობა არის ნამდვილად, მზაობაც არის, უბრალოდ გულისხმობ იმას, რომ არსებობს ძალიან ბევრი წყარო დღეს, თუ როგორ შეიძლება ჩვენ სოფლად განვითარება შეუწყოთ ხელი, განსაკუთრებით ძირე და საჭირო მეჭარმეობა. საჭირო არის ამ ეტაპზე უფრო მაღალი ხარისხის კოორდინაცია. რა თქმა უნდა, შეუძლია ხულოდან აპლიკანტს, რომელსაც აქვს კონკრეტული ბიზნეს იდეა, შეიტანოს განაცხადი მათ შორის ჩვენთან, მაგრამ შეუძლია შეიტანოს განაცხადი აწარმოოს საქართველოში, შეუძლია განაცხადი შეიტანოს აპმაში, რომლებიც ასევე ბიზნეს პროექტების დაფინანსებას უწყობენ ხელს. მაგრამ უკეთეს იქნება, რა თქმა უნდა, მეტი კოორდინაცია, რადგანაც ეს მულტიპლიკაციის ეფექტი, რომელიც ბატონო მიხეილმა ახსენა, ეს არის ის, რაც ჩვენ გვჭირდება.
Toma finanseb zari shezguduli, magram ide upro sheileba uarqopit iqos is rom chven ver vakherxebt ametaze satanado doneze koordinatsias ai am tsqaroebis ერთობლივად გამოყენებას. ძალიან საინტერესო მომენტი დავაფიქსირე ხა, გულწრფელად გეტყვით, აი გადაცემი. ის რაც იკითხა ნიკამ, ამ ეს კითხვა არის მოსახლეობაში. ძალიან პროფესიულად ახსენეთ ხა ბატონ გიორგი ეს თქვენ. ეხა მე შევეცდები, როგორც აი მივხვდი რა, რა კითხვა დაისვა, კიდევ ერთხელ კარგად გადავთარგმნო. რა თქმა უნდა, ნიკა, ფინანსებზე წვდომა არის შეზღუდული და ფინანსები არ არის უსაზღვრო. მაგრამ დღევანდელი საქართველოს განვითარებიდან და ჩვენი ურთიერთობიდან ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებთან, იგივე ევროკავშირთან და ეხლა ბევრი პროგრამა ამას არ ჩამოთვლი, ფინანსური რესურსები საკმარისია. ჩვენ გვჭირდება ამ ფინანსური რესურსების რაციონალური გამოყენება იმისათვის, რომ არ მოხდეს ერთი და იგივე პროექტზე ფინანსირების გამოყოფა, რაც შესაძლებელია, შესაძლებელია ეს მოხდეს. კარგი არის, აი ჩვენ ახშირად ახსენოთ ხოლმე კლასტერი, რა არის კლასტერი? კლასტერი უცხოური სიტყვაა, თორე ნიშნავს ერთმანეთთან დაკავშირებულ და ერთმანეთის განვითარებაზე აწყობილ ინდუსტრიებს, რაც თუ ზემოდან შევხედავთ ამას, იწევს იმას, რომ აი მე თუ ეს განვავითარე და რატომ თქვით ეხა ჩვენ ამ ინფრასტრუქტურის, იმიტომ რომ ამ ინფრასტრუქტურის განვითარება, რაც ეხა თქვი, იწევს ტურისტული მიმართულების განვითარებას და იქ გესთაუზების ჩადე. გესთაუზები იწევს და ტურისტული მიმართულება იწევს სოფლის მეურნეობის განვითარებას. სოფლის მეურნეობის და კვების გადამამუშავებელი მრეწველობის განვითარება იწევს სხვა არასასოფლო სამეურნეო მიმართულებების განვითარებას. ჩვენ ვსაუბრობთ რაზე და რაზეც ბატონო გიორგი მისაუბრა, რომ ეს რესურსები კოორდინაციაში უნდა იყოს და მას უნდა ეწეოდეს ისეთი მონიტორინგი, რაც საშუალებას იძლევა ამ რესურსების სხვადასხვა წყაროდან მულტიპლიკაცია მოხდეს, ანუ დიდი პროექტის ქვეშ მოხდეს ყველა წყაროს აკუმულირება, ოღონდ ყველა თავთავის პროექტს, ასე ვთქვათ, დაფინანსებას უზრუნველყოს, რაც იწვევს უკვე საერთო განვითარების დონის წარმოცვას. და ძალიან უბრალოდ აუცილებლად და როცი დროში იქნება შეზღუდული და ის თქმაც მინდა, ძალიან მიხარია რომ წამოჭერით თემები, რომლებიც რატომღაც სახელდება როგორც სოციალური კომპონენტი სხვადასხვა პროექტის, მაგრამ ეს ნამდვილად ცდება სოციალურ ნაწილს, ხო? პირველი და უმთავრესი ეს არის ინვესტიცია ადამიანურ კაპიტალში. ჩვენ თუ ვეხმარებით შობლებს, რომ ესე იგი საბავშვო ბაღი უზრუნველყოფილი იყოს მცირე მუნიციპალიტეტი, ეს არის ინვესტიცია ადამიანურ კაპიტალში. ვეხმარებით სკოლამდელ განათლების ელემენტების დანერგვაში მუნიციპალიტეტში, ეს არის ინვესტიცია ადამიანურ კაპიტალში. ვეხმარებით პროფესიული სასწავლებლების ახალ პროგრამების შემუშავება, ეს არის ინვესტიცია ადამიანურ კაპიტალში. და აქედან გამომდინარე, ეს სოციალური კომპონენტი არ არის, ეს არის კომპონენტი, რომელიც არის ინვესტიცია ადამიანებში, ინვესტიცია მუნიციპალიტეტის დონეზე ადამიანური კაპიტალის განვითარებაში. და კიდევ ერთი ფაქტორი, ერთ-ერთი გამოწვევა არის, რასაც დავაფიქსირეთ ჩვენი პროექტის მარგებში და ჩვენი კოლეგები ხო მუნიციპალიტეტში იგივეს აფიქსირებენ, მაინც ჩვენი აზროვნება დღეს არის სოფლად კონცენტრირებული, არის სოფლის მეურნეობაზე. ეს უნდა შეიცვალოს. თანამედროვე სოფელი განვითარებულ ქვეყნებში გაცთა უკვე ძალიან დიდი ხანია, ძალიან სოფლის მეურნეობას და სოფლის მეურნეობის სოფლის განვითარება თავისი არში არ გულისხმობს მხოლოდ სოფლის მეურნეობის განვითარებას, ყველაზე ცოტა გულისხმობს სოფლის მეურნეობის განვითარებას და სულ სხვა სექტორები არის პრიორიტეტული. ეს აზროვნება არის შესაძლებელი და ამ აზროვნების შეცვლაში უნდა მივიღოთ მონაწილეობა ყველამ და რაც თავარია, ინტერნეტი ახსენეთ, განათლების ობიექტები ახსენეთ, ბიბლიოთეკები ახსენეთ. აი ეს ჭირდება ყველას დღეს საქართველოში სოფლად, რომ დარჩეს იქ, მაგრამ იყოს ეფექტიანი, იყოს პროდუქტიული და განვითარებას შეუწყოს ქვეყნას. დიდი მადლობა საინტერესო. აბსოლუტურად გეთანხმებით. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და იმედია მომავალში იქნება ჩვენი სტუმარი, გასურებ წარმატებებს.